როცა ფარისევლებმა ოჩა გიორგის ძნელი დავალებები მისცეს. ყოჩაღი გიორგი არ დაიბნა და ის წამში შეასრულა და ფიქრობდა, რომ მისთვის ცხოვრება ჯერ არ დასრულდა. ის დგებოდა ყოველ დღე და გაუყვებოდა ხოლმე სამსახურისკენ გზებს და ეს გზები ხლიდა მას და ის არიღებდა არასდროს ხმას. სხვა ამსაიდუმლოს მხელდა ის სვერიდან და ამას როცა თავს ხლებზე მაღლა ვერცებდა და თილით ვერ დგებოდა, აღვიძებდა მაღვიძარა ამას. ცხოვრება ტანჯავს რამდენს გზად, მე სულ წერ ბაიზას სიმართლეს ვიძახი იმას, რაც გულით გადავიტანე და გავიარე. უკან დავტოვე შედეგია ჩრდილათგანზე, ოაპი დავიაზ ბრძალა მომცაძმამ, გზა გავიარე რაც შედეგი უკან დავტოვეა ჩრდილათგანზე. სხვა მხარეს ვარ მხრებში გამარტვას ვცდილობ მაცალე. ხოროცა გიორგის მისცეს თული დავალებები, ყოჩაღი გიორგი არ დაიბნა და ეგრევე შეასრულა. ჩაჯდა მანქანას და კოკა ეკატეკრა ეკასაღებს მანქანას და იკოკა ეგრევე. ხოჩი მისცეს იჩქარედე სხვა პარკინგიდან გადმოიტანა მან და გაგაზა. სადგზას შორს იარა მან მოიარა დიდგორი გადაიარა ნახახლები ანი დიდი კაცები და მიხვდა რომ ის არის ქართველი და მერე დაფიქრდა საკუთარ ცხოვრებას გადახედა მან მიხვდა რომ უნდა ელაპარაკა სულ სიმართლე და არ დამუჯდა გაგრძელა მოხვა მან ეს ხოდა მე კიდე გავა ფრისტაილე რიტმები თუ გინდა დავზაცები და იტოალე თქვენდა ტოალეტ ფრაზები წიმწიმები და ბანრები ჩვენ სულ ვართ კარგები ახალგაზრდები ერთად გავართ დღესაც ახლაც საკაც და თუ გინდა შენ დრონებიდან დაგვაკვირდი დარყოფნის ჰორიზონტი ახალგაზრდებს გვევასება გაიპოდი მაგრამ მანი არ არის ხანარი და თუ არი ისე ვიხარჯება წამში მერე კიდე მოყვები სულ ფრისტაილად ამას სახში მე მახარებს ეს როცა უყურებს სხვის მომღიმარს ახესე და პოზიტივ ხასიეს ვიჭერთან მას მე არც ერთნა ფას არ გაუმაზავ იმიტომ რომ მიყვარს თვალე შენც გაიღი მე როცა მოწევ და გაბოლებს შენც ეგრევე გაიღი მე რა ო ვარდლა იმე ბევს მოგიკითხავ ბევს შემოგეულე შენ. მიყვარხარ და ჩემი ძმები.